ნუ იღებს მე. ერთი წამით, კაცო, ხელი გაუშვით ოპერატორს. ხელი გაუშვით. ამბავი რომელიც წლებია იმალება. ჩავკეტეთ უკაცრავად. დიდი ბრძოლით მოპოვებული დოკუმენტები უბრალოდ მინდა ვიცოდე ეს მიწა ვისი საკუთრებაა. და ვერსიებში ჩაკარგული ხელისუფლება, რომლის პასუხებიც დანაშაულის აღიარების ტოლფასია. ეხლა ჩემს საწინააღმდეგოდ უნდა გავიგო. 20,000 კვადრატულ მეტრზე მეტი ტერიტორია აბასთუმანში ბიძინა ივანიშვილს უკანონოდ აქვს მიტაცებული. ბიძინას ინტერესიც იყო, რომ ის ადგილები შემოეღო. როგორ დაისაკუთრა მილიარდერმა ქონება, რომელიც ეკუთვნის ხალხს. მართლა მიტაცებული აქვს დღეს სახელმწიფო? ჩვენ მივყევით დოკუმენტების კვალს და აღმოვაჩინეთ საბუთი, რომ საქართველოს საპატრიარქომ რომანოვების ისტორიული სასახლის ნაწილიც დათმო, რათა ის ივანიშვილის ეზოდ ქცეულიყო. თქვენ დაგირეკათ ქორეპისკოპოსმა თეოდორე ჭუაძემ. იცი რამდენიმე უკვე მირეკავდა. მიწის დატოვებაზე ბევრი გირეკავთ? პირველად და მხოლოდ ამ ეთერში. სადღაც საჭირო ვითხარი ივანიშვილთან. ალაპარაკდება ადამიანი, რომლის საკუთრებაც ივანიშვილის ხელოვნურმა კლდეებმა შთანთქა. 490 კვადრატი არ მიშვებენ. ია რეკეტია თუ რა არის? რა ვქნა საქართველო რა ვქნა. ნახეთ როგორ შექმნეს სახელმწიფო უწყებებმა მითი, რომ ტერიტორია, სადაც ახლა ივანიშვილის აეროდრომია, მეხანძრეებისთვის სჭირდებოდათ. ვერტმფრენის დასაჯდომი ხო იცით ივანიშვილის? აი სადღაც მანდ უნდა იყოს. ეს რეზერვი. კი. აბსოლუტურად ამ პრომოციას. სქემები, გავლენიანი გვარები და ძალაუფლების ჭრდილოვანი მხარე. როგორ აეწყო ქონების მიტაცების ფაზლი? ნახეთ 8 საათზე. მის გათავისუფლებასთან დაკავშირებით გვაქვს კითხვები. გირაოთი გამოუშვია. ციხიდან გამოუშვეს 5 ბიზნესმენი, ვინც სოციალურად დაუცველ მოქალაქეებს 3 მილიონი სულ უფა მოპარა. არბია. აი ხა. ბორში, პაპა, ხორცი აქვს ბორში. არა, ბორში ზეცე არის. დღეს მოგიყვებით, რა სქემა მოიფიქრეს, რომ თბილისის მერიის უფასო სასადილოებიდან მილიონები გაეტანათ. რაც კითხვები იყო, რაც საჭირო იყო ის დამკითხეს და უფლება არ აქვს. სადმე გიყვანეს სუსში თუ პროკურატურაში? იმ დროს, როდესაც საბუთებს აყალბებდნენ, რომ თითქოს საკვები მშიერ ხალხს დაურიგეს, უფასო სასადილოების რიგში ასობით მოქალაქე იდგა და გამგეობები საკვების მიმღებთა სიაში არ სვავდნენ იმ მოტივით, რომ ადგილები არ ჰქონდათ. არ მაძლევენ და რა ვქნა. დახმარება აღარ გაქო და აღარ მოხდება. მოგიხსენეს. მშიერი ხალხის ხარჯზე გამდიდრებულები. ცდილობთ ამალი არ ვიყიდო. როგორ პარავდნენ ფულს ადამიანებს მერიის მაღალჩინოსნებთან გარიგების გარეშე. აი მზარეულები რომ დაკითხეს, ეს ადამიანები გამოკითხეს ბატონკახი ვინც ხელს აწერდა? მშიერი ხალხის დაპურება ფურცელზე და მხოლოდ 2 დღე ციხეში. ჯერჯერობით არ ვიცი საბოლოო ჯამში გამოძება რა. სად გავა და სად მიხო. ნახეთ როგორია ქართული ოცნების სამართალი ამ ქვეყანაში. პური ვერ ვიყიდო, როგორ დავიყიდო, ყოველდღე ხო პური გინდა. ციხე როგორც ბიზნესი. ნუ ის გადაიხდის კაი საწოლი აქ. რა ღირს უკეთესი საწოლის საკანში და რა სქემით ხდება ფულის სამოღება პატიმრების ოჯახებისგან. ჩაურიცხავ 5,000 ლარს და მოგიტანა ნორმალურ საწოლს. კაცი რომელმაც სისტემაში არაერთი წელი გაატარა, დღეს 8 საათზე მოგიყვებათ დიდ ფულზე, რომელსაც ციხეში გაკეთებული საქმეებისთვის ციხის გარეთ იხდიან. საწოლებში გადახდილი ფული სად მიდის, როგორ წყდება, ვის და ვის შორის? სიგარეტით აგროვებული ოფშია კი ყიდვა-გაყიდვა ციხეში და ფულის განახდება ციხის გარეთ. მაყურებელთან მიდის და მე მარიუქში ატრიალებენ ამას და ეს ფული როგორც ანგარიში ჟდება რა. მე ისევ თავი ინახდება რეალიზება. როგორ ინიშნებიან ციხის უფროსები, არის თუ არა ეს პოსტი საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ფულიანი დასაქმების ადგილი. დიდი წესთან მიდის ოფშიაკის ფული, ეგ მაინტერესებს. წილში არის ყველა მაყურებელთან, ვინც ციხეზე ცხოვრობს. რა იპოვა ციხეებში სახალხო დამცველმა და რა პასუხი აქვს მძიმე ბრალდებებზე პენიტენციურ სამსახურს. ყველაფერი ნახეთ 8 საათზე. სად მიდის ოფშიაკის ფული მაყურებელთან, რამდენი რჩება და რამდენი ადმინისტრაციაში?
დაკავებულია ქართველი მეცნიერი. არასრულწლოვნები იყვნენ 7 და 8 წლისები, როდესაც დაიწყო მათ მიმართ კონკრეტული დანაშაულებრივი ქმედებების ჩადენა. ცნობილ გამომგონებელს გერმა შვილებზე სექსუალური ძალადობის ბრალდებით უჩივლა. 3 წლის განმავლობაში ხორციელდებოდა ორივე დაზარალებული შეკრების სექსუალური დანაშაული. გამოძიება ამტკიცებს, რომ გოგონები დაწყებით კლასში იყვნენ, როდესაც პროფესორი სექსუალურად ძალადობდა. მტკიცებულება რა არის მხოლოდ დაზარალებულების ჩვენება. პენსიონერი მეცნიერი უკვე წინასწარ პატიმრობაში გაუშვეს. მას ოჯახის წევრებმა მრავალი წლის შემდეგ უჩივლეს. გარკვეულ მოტივებზე რა თქმა უნდა მუშაობთ დაცვის მხარედან. რა ხდება რეალურად? ეს არის ქონებრივი დავის გამო დაწყებული დაპირისპირება თუ პედოფილიის უმძიმესი ფაქტი? ნახეთ 8 საათზე.